ახლა ვიმყოფები ქალაქ აშდოდში, ქართველ ებრაელთა კულტურის სახლში და რა თქმა უნდა, ჩვენი მასპინძელია ბატონი მოშე ბოთერაშვილი. ბედნიერი დილა, კეთილი იყოს თქვენი მომზადება. ყველაზე პირველი რაც მინდა, სანამ დათვალიერებას დაიწყებდეთ, რაღაც ისტორიული უნდა განახოთ. ყველა აშდოდში რაც ადამიანები იყვნენ, 50 წლის წინ ოჯახები, ყველაფერი, ყველა ამ წიგნში არის. Პირველი კონცერტი როდის ჩაატარეთ თუ გახსოვთ? ეს გავაკეთეთ ზღვის პირას თელი აშხოდი დაკეთილი იყო. სასაული მოხდა 35000 ქართველი ებრაელი ჩამოვიდა. მე ვარ სოფლელი, ქურას დაბადებული, ობოლი დავჭი 3.5-დან, ჩემთან ერთად კიდევ 4 დანსმანი. ბევრი რამე მაკდა. ფიროდესანი ვიყავი სკოლაში და სურათის ფული რომ მეტანა, ისიც ამკონდა. ამაჩემის სახეც არ მახსოვს, სურათიც არ მახსოვს. 20 წელია ხო თქვენ ხართ ქალაქ აშდოდის ვიცე-მერი? დიახ, ქართველ ებრაელები რაც არიან სოფლიოში, იმის 52-53% საერთო ქართველ ებრაელების ქალაქ აშდოდში ცხოვრობენ. ყველა ქართული ტრადიციით ცხოვრობს. ჩვენი мама papa 2700 წელიწადი ყოველდღიურად მოცილობდა რომ ბეშანააბა ბერუშალამი უფალო ღმერთო გაგომადლიანი მომავალი წელიწად რომ ისრაელში ვიყო. ისიც არ უნდა დავივიწყოთ, სად გავიზარდეთ, სად დავიბადეთ. როგორ შემიძლია მე რომ საქართველო არ მიყვარდეს? ჩემი мама papa, ჩემი მამის საფლავი იქ არის.